მოგესალმებით, მე გახლავართ დიმიტრი араბიძე, მე 12 კლასელებს წარმოგიდგენთ მათემატიკის შემდეგ გაკვეთილს. ჩვენი დღევანდელი თემა არის მოქმედებები ლოგარითმებზე. მოდით პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე. მოიხსენებათ რომ ლოგარითმი 100-ით b განმარტების თანახმად ეს ისეთი წერიცხვი არის რომ ახარისხა c b-ს ტოლი უნდა იყოს. ამ განმარტებიდანვე ჩნდება პირველივე იგივეობა რომ აშასადამე ახარისხან ლოგარითმი 100-ით b უდრის b-ს ყოვeltვის უნდა გვახსოვდეს, რომ ლოგარითმის არგუმენტი, ანუ b, ყოველთვის კაცრად დადებითი უნდა იყოს, ხოლო მისი ფუძე კაცრად დადებითი და აგრეთვე 1-ისგან განსხვავებული. განმარტების თანახმად მიიღება, რომ ლოგარითმი 100-ფუძით a-დან ეს ერთისტოლია და ლოგარითმი 100-ფუძით ერთიდან ეს ერთისტოლი არის, რადგან 1 ეს არის ნებისმიერი ასეთი ას 0-ი ხარისხი. აქ ხდება პირველ რიგში ყველაზე საჭირო და ერთერთი ყველაზე საჭირო ფორმულა იგივეობა რომ logaritmi axariskhad enis puzit bekhariskhad emidan ეს არის m mendi გამრავლებული logaritmi axpuzit b-ზე ანუ argumentis mačvenebeli da puzis mačvenebeli შეიძლება გადავიდეს logaritmis zin zilatshi puzis mačvenebeli mnishnelshi kholo argumentis mačvenebeli mricxvelshi ამ ფორმულის გამოყენებისთან ყოველთვის საჭირო არის აი ესეთი სიფრთხილი, რომ თქვათ, თუ მოცემული გვექნება ლოგარითმი 2-ის ფუძით x კვადრატიდან და მოვინდომებთ აი ამ ორიან ამ ხარის სამაჩვენებელს ლოგარითმის წერომ გადავიტანოთ და დავწეროთ აი ესეთი რაღაცა ლოგარითმი 2-ის ფუძით და აი აქ რა უნდა დავწეროთ ყოველთვის დაჭირდება დაფიქრება. მაგალითად x x² რომ x² რო არის იგი იგივე წარმატებით არის -x²-იც და ზოგადად x-ის მოდულის კვადრატიც ხოლო აქ ახალი ლოგარითმის არგუმენტში დაარჩება x - x თუ x-ის მოდული ეს დამოკიდებულია აქ x-ის ამ ცვლადის დაშშებნიშნულობათა სიმრავლეზე თუ იგი ვთქვათ დადებითი იქნება უნდა დაიწეროს x, თუ არ ყოფिती იქნება -x, თუ ვთქვათ, гаנטოლებიდან და უტოლობიდან ვერირკება, იგი დაデбитиა თუ არ ყოფिती, აუცილებლად x-ის მოდული უნდა დავწეროთ. ა წარმოგიდგენთ რამდენიმე აღретვე მნიშვნელოვანი იგივეობას, გადახედეთ ნახეთ რამდენად გახსოვთ თითოეული მათგანი, რადგან ისინიც ხშირად გამოყენებადი და საჭირო ფორმულები არის. შეგახსენებთ ლოგარითმულ ფუნქციას, რომ f(x) = logaritmi 100x-ისგან, სახით ფუნქცია 10^x-ის არის ზრდადი ფუნქცია, ხოლო 0.1^x-ის კლებადი ფუნქცია. განსაზღვრის არის აქ ორივე შემთხვევაში არის მხოლოდ დადებითი x-ები, დადებითი არგუმენტები, ხოლო ნიშნლობათა სიმრავლე კი ნებისმიერი რიცხვი არის მთლიანი რიცხვთა მთლიანი რიცხვთა სიმრავლე. ამ ზრდადობაკლებადობისთვისებას გამოვიყენებთ ლოგარითმული დაანტოლებებისა და უტოლობების ამოსchnisasს. თუ შეგხვდება, თქვათ, ლოგარითმი ასფუძით fx-დან უდრის ლოგარითმი ასფუძით jx-დან, იმის გამო რომ ლოგარითმი ასფუძით x-დან მთლიან განსაზღვრისარეზე მონოტონური ფუნქციაა, ერთნაირ ფუძიან ლოგარითმები მარომ ტოლი მნიშვნელობები მიიღონ ერთადერთი შანსია რომ მათი არგუმენტები სტოლი იყოს ანუ აუცილებლად უნდა გადავწეროთ f(x)d(x) მაგრამ აქ არ უნდა დაგვავიწყდეს უკვე განსაზღვრის არე რომ ლოგარითმში მხოლოდ დადებითი არგუმენტი უნდა ეწეროს და f(x) და g(x) რომ დადებითი უნდა იყოს მაგრამ ორივე სიმಿತಿება არ არის აუცილებელი ერთ-ერთი თუ მიუთითეთ რომ ვთქვათ g(x) იყოს დადებითი მაშინ ამ სისტემის ამონახსნები რამ წმიიღება ასეთი x-ებისთვის f(x)d(x) და ჯე კი დადებითი, შესაბამისად ე ფიც დადებითი. ხოლო უტოლობის შემთხვევაში გვექნება ესეთი შემთხვევა, რომ თუ ლოგარითმი ს ფუძე ა არის ერთზე მეტი, მაშინ ლოგარითმი ას ფუძით fx-დან მეტია ლოგარითმი ას ფუძით jx-ზე, რადგან შესაბამისი ფუნქცია ზრდადი არის, უნდა გადავწეროთ fx მეტია jx-ე და აქაც არ უნდა დაგვივიწყდეს განსაზღვრის არე, თუმცა ორივე ფუნქციისთვის დაწერა სავალდებულო არ არის განსაზღვრის არისა, საკმარისია დავწეროთ რომ jx, ანუ რომელიც უფრო ნაკლები იყო იგი მეტია 0-ზე და ამ სისტემის ამონახსნები rax-ებიც იქნება, imx-ებისთვის j და dbiti იქნება, fj-ზე მეტი და შესაბამისად f-იც dbiti ხოლო ნულსა და ერთ შორის ფუძისთვის ანალოგიურ სიტუაციაში, რადგან შესაძაბამი ფუნქცია კლებადი არის, უნდა ახაც გადავაтряალოთ უტოლობის ნიშანი და მიიღება fx-ი ნაკლება jx-ე ერთ უტოლობა და მათ შორის უფრო ნაკლები ამ შემთხვევაში fx-ე აღმოჩდება და განსაზღვრის არის პირობისთვის უნდა დაუმატოთ პირობა fx მეტია ნულზე но ам титуულ ამ შემთხვევაში მე როგ რა მოხსნით უკვე ეგეც ანალოგიურ წინა შემთხვევაში ზილ მოხერხებულობაზე იქნება დამოკიდებული შემოგთავაზებთ რამდენიმე ამოცანას ლოგარითმებში პირველი არის ასეთი რომელ ორ მომდენო თელიწქ 2 საათი მოთავსებული 8 ჯერ ლოგარითმი 6-ის ფუძე 2-დან + 9 ჯერ ლოგარითმი 6-ის ფუძე 3-დან გამოსახულების მნიშვნელობა როგორც ა ვხედავთ მეორე შესაკრები არის 9ჯერ ლოგარითმი 6^3-დან და იგი გავაწყვიტოთ 8ჯერ ლოგარითმი 6^3-დან და ლოგარითმი 6^3-დან ასეთ ორ შესაკრებად. პირველი ორი შესაკრებიდან რომ გავიტანოთ ფრჩილებს გარეთ, 8 ფრჩილებში მიიღება ლოგარითმი 6^2-დან + ლოგარითმი 6^3-დან, რაც ლოგარითმი 6^დან 6^3-ის, ანუ 1-ს მასშასადამე მიიღება, რომ ეს გამოსახულებაა 3^800 + დარჩენილი ის ბოლო ლოგარითმი 6^3-დან. ლოგარითმი 6^3-დან რადგან მისი ფუძე და არგუმენტი 2^13-ია, დადებითია, მაგრამ იგი ლოგარითმი ექვსის ფუძიდან ექვსზე ნაკლებია, ანუ 1-ზე ნაკლებია, შესაბამისად, მეორე შესაკრები თუ 0-სა და 1-ის 2-ის არის 800, მე შესაკრები დაემთება 800-სა და 902-ს აღმოჩნდება და შესაბამისად, ის ორი მთლი რიცხვიც არის 8 და 9. აა შემდეგი არის ასეთი საკმაოდ საინტერესო გასული სასავლო წლის ერთ გამოცдис ერთერთი ყველაზე საინტერესო ამოცანა ა ნ მიმდევრობის პირველი წევრია 30 ხოლო ყოველი მომდევნო წევრი ძინა წევრი საშუალებით გამოითვლება ა ნ + 1 უდრის ლოგარითმი ორის ფუძით ა ნ-დან ფორმულით წევრების რაოდიდესი რაოდენობა შეიძლება იყოს სამი მიმდევრობაში მოდი დავიწყოთ მიუყეთ და თითოეული წევრი შევაფასოთ და ვნახოთ რამ შეიძლება გააჩინოს პრობლემა rato აღარ შეიძლება გაგრძელდეს ეს მიმდევრობა. მაშ ასედამე გვაქვს აი ესეთი მდგომარეობა. მიმდევრობის პირველი წევრი a1 არის 30, ხოლო მეორე წევრი ეს არის ლოგარითმი 2-ის ფუძით a1-დან, a1 რომელიც არის 30, ლოგარითმი 2-ის ფუძით 30-დან. მოgekსენებათ რომ ლოგარი 30 ეს არის 16-ს და 32-ის შორის, ესე იგი, esd-დე იქნება ლოგარითმი ორი საფუძვით 16-სა და logaritmi ორი საფუძვით 32-ის, ანუ 4-სა და 5-ის. მასშასად მე გვაქვს, რომ a2 არის 4-სა და 5-ის რაღაც რიცხვი. გოდი შემდეგი. a a4 ეს იქნება logaritmi a3, ანუ a2 არის 4-სა და 5-ის, ხოლო a3 იქნება logaritmi ორი საფუძვით a2-დან. a2 თუ არის 4-სა და 5-ის ეს ნიშნავს, რომ იგი არის 4^82-ის, ხოლო ლოგარითმი 2-ის ფუძით ისეთი რიცხვიდან, რომელიც 4^82-ის არის, ეს იქნება 2^3-ის. ახლა გადავიდეთ და შევაფასოთ შემდეგი სიديدე. აა შემდეგი წევრი A4, რომელიც ლოგარითმი 2-ის ფუძით არის A3-დან, მაშასადამე A3, რადგან 2^3-ის არის, ეს ნიშნავს, რომ არის 2^4-ისაც. ლოგარითმი 2-ის ფუძით 2-სა და ლოგარითმი 2-ის ფუძით 4-ში 2-ის არის ASD-დე, რაც ნიშნავს, რომ ერთსა და ორში არის. შემდეგი ამ ეხუთე წევრი ეს იქნება ლოგარითმი 2-ის ფუძით ა 4-დან, ა 4-ი კი თუ ერთსა და ორში არის ASD-დე მიიღება ლოგარითმი 2-ის ფუძით 1-დან 0-ია, ხოლო 2-დან 1 და A5-მე5ე წევრი აუცილებლად 0-სა და R2-ის იქნება. შესაბამისად, მე6ე წევრი ეს იქნება ლოგარითმი 2-ის ფუძით A5-დან, რომელიც 0-სა და R2-ის არის და აი ეს წევრი უკვე მიიღება URQ ფიტი წევრი, მასშასადამე მომდევნო წევრი ლოგარითმი 2-ის ფუძით A6-დან, იმის გამო, რომ A6 არის URQ ფიტი სიდი და უკვე ვეღარ გამარტება და მიმდევრობა აი აქ უნდა დასრულდეს. და ბოლოს წევრი იქნება მეექვსე წევრი. ანუ მაქსიმუმ 6 წევრი შეიძლება ქონდეს ამ იმდევრობას. შემოგთავაზებთ რამდენიმე განტოლებას. ესენაც ამოკრეფილია ერონული გამოცდების ტესტებიდან. პირველი არის ასეთი. ამოხსენით ლოგარითმი 9-ის ფუძით 3x^2-დან შეფარდებული ლოგარითმი, ლოგარითმი 9-ის ფუძით x-დან უდრის 4-ს. მოდი აქვე მივაქციოთ განსაზღვრის არის პრუდღება რომ აი ამ ლოგარითმის გამო x-ი უნდა იყოს დადებითი და აგრეთვე იგი არ უნდა იყოს 1-ი, რომ ნუ 0-ზე გაቆ파 არ მოხდეს და განტოლება გადავწეროთ ასე. ლოგარითმი 9-ის ფუძე 3x²-დან უდრის ლოგარითმი 9-ის ხარისხად x გამრავლებული 4-თე, ანუ x² 4-თი. x² 4-თი. ამ განსაზღვრის არის პირობებში ეს ტოლობა ასე გადაიწერება და gaut'olot ეხლა მათი არგუმენტები ერთმანეთს. x^2 - 4 - 3x^2 1x-ს თუ დავალაგებთ ყველა ფერს და ყველა წევრს და x^2-ს გავიტანთ ფრჩილებს გარეთ მიიღება x^2 გამრავლებული x^2 - 3-ზე / 0-ს, რომლის ამონახსნებია ეს თანამამრავლი როცა ნულია x = 0-ს, ხოლო ეს თანამამრავლი როცა ნულია ფესვი 3 ან -ფესვი 3. თუ დავა გავიხსენებთ რომ x-ი დაデбити უნდა იყოს და თან ერთიც არ უნდა იყოს შესაბამისად ეს 0 და -ფესვის 3 არ გამოგوادგება ამ განტოლების ამონახსნება ამონახსნად ხოლო ფესვის 3-ის გადამოწმების შედეგად კი მიიღება რომ მიიღება ჭეშმარიტი ტოლობა და შესაბამისად ამ განტოლების ამონახსნი არის ერთადერთი ფესვის 3. შემდეგი არის ასეთი ამ ხსენით განტოლება განტოლება კი არის ასეთი logaritmi 2-ის ფუძით 7x + 5-დან ა უდრის 4-ს. 4-ი მოიხსენებათ, ეს არის ლოგარითმი 2-ის ფუძით 16-დან, ანუ კлау უნდა გავუტოლოთ არგუმენტები. 7x + 5 უდრის 16-ს, აქ განსაზღვრის არის გადამოწმება, აღარ დაგჭირდება რადგან ის რაც ლოგარითმის არგუმენტი იყო 16-ს გავუტოლე და ანუ დადებითი იქნება ამ მიღებული x-ისთვის. შესაბამისად მიიღება 7x უდრის 11-ს, ანუ x უდრის 11/7 და პასუხიც ეს არის. შემდეგი განტოლება ასეთია ამოხსენით კანტოლება, ლოგარითმი 2-ის ფუძით x - 6-დან + ლოგარითმი 2-ის ფუძით x + 10-დან უდრის 4-ს. მოდი, აქაც განსაზღვრისારે თავიდანვე ჩავინიშნოთ, რომ x 6-ს მეტი უნდა იყოს და ასეთ x-ებისთვის x + 10-ის დადებითი გამოვა. თუ რომელიმე პასუხს მივიღებთ 6-ს ნაკლებს, იგი გარეშეფესვი იქნება და უნდა აღარ ჩავწეროთ პასუხებში. გამოვიყენოთ ეგეთი რამე რომ ლოგარითმების ჯამი ეს არის იგივე ფუძით ლოგარითმი არგუმენტების ნამრავლიდან და 4-იც მოდი შევცვალოთ ლოგარითმი 2-ის ფუძე 16-დან და გავუტოლოთ არგუმენტები. ბარემ წחילებსაც გავხსნი x² - 6x + 10x - 60 უდრის 16-ს და შესაბამისად მიიღება აი ესეთი კვადრატული განტოლება x² + 4x - 76u0-ს, რომლის დისკრიმინატის მეოთხედი ეს არის 4-ის ნახევრის კვადრატს 4-ს და ამატებული 76-ანუ 80, რაც წარმოადგენს 4/5-ის კვადრატს. მაშასადამე ჩვენი ამონახსნები მიიღება აი ესეთი 2x x-2s плюс 4/5-დან ან -2-ს -4/5-დან. Ну -2-ს -4/5 ეს უარყოფითი სიიდია და ну 6 მეტი არ არის შესაბამისად ეს განეშფესვია, ხოლო იმის გამო რომ 5/5 2-ზე მეტია, მისი 4-მაგი 8-ზე მეტი იქნება და 2 რომ დააკდებ 6-ზე მეტი იქნება და შესაბამისად ხდება ეს ამონახსნი ჩვენი ლოგარითმის განსაზღვრის არისი და პასუხიც ერთად ერთია. моглот ეს არის პასუხი შემდეგი არის თავაზობთ 2 წალ უტოლობას პირველი არის ასეთი ლოგარითმი 0-ის 0.5-ის ფუძით x+2-დან მეტია ანტოლია ერთზე უტოლობის ამონახსთა სიმრავლეა და მოკლედ უნდა ამოხსნა ლოგარითმი 0.5-ის ფუძით x+2-დან მეტია ანტოლია ერთზე ერთი კი ეს არის ლოგარითმი 0.5-ის ფუძით 0.5-დან, რადგან ფუძე 0.5, ანუ ერთ ცენაკლებია, უნდა გადავაтряალოთ, გადაbrunდეს უტოლობის ნიშანი და აქლები ანტოლი 0.5-ზე მიიღება და მათ შორის უმცិრესი, რომელიც არის x+2, უნდა დაავწეროთ, რომ არის დადებითი. ნო ამ სისტემის ამონახსნი მიიღება x ნაკლები ანტოლი - 1.5-ზე და x მეტია -2-ზე. საბოლოო პასუხი ამონახსნა სიმრავლე იქნება x ეკუთვნის -2-დან ჩაუთვლელად -1.5-ამდე ჩатulit და პასუხიც ეს არის. შემდეგი დღე ისათვის ბოლო უტოლობა არის ასეთი, რამდენი ნატურალური x იქნება logaritmi 100-ით x^2 - 11x + 30 ნაკლებია ანტოლი logaritmi 100-ით 16 - 2x-დან უტოლობის ამონახსნი, თუ ცნობილია რომ ამ უტოლობის ერთ-ერთი ამონახსნი არის x = 3. მაშ ასადAME? გვაქვს აიგეთი უტოლობა. logaritmi 100-ით x^2 - 11x + 30-დან ა ნაკლებია ანტოლი ლოგარითმი 100-ით 16-ს - 2x-დან. აქ ახლა მთავარია გვჭირდება როგორი არისა, 1-ზე მეტია თუ 0-სა და 1-ს შორის არის, იმის მიხედვით რომ გადავატრიალოთ თუ არ გადავატრიალოთ უტოლობის ნიშანი და ამ ინფორმაციას მივიღებთ რომ ამ განტოლების ერთ-ერთი ამონახსნია x = 3. ანუ ავიღოთ და ჩავსვათ ამ უტოლობაში x = 3. მიიღება ლოგარითმი 100-ით 9 - 33 + 30-დან ნაკლებია ანტოლი, ლოგარითმი 100-ფუძით 16-ს - 2 * 3 * 6. ანუ ლოგარითმი 100-ფუძით 6-დან ნაკლებია ანტოლი, ლოგარითმი 100-ფუძით 10-დან. შესაბამისად გამოდის რომ რადგან 10 მეტია 6-ზე, ა ყოფილა ა ყოფილა 1-ზე მეტი სი დიდი, რომელსაც რომელიც უტალობის ნიშანს არ გადაატრიალებს და აი ესეთი აი ესეთნაირად გადაიწერება სისტემა. x² - 11x + 30 ნაკლებია ან ტოლი 16 - 2x-ე და შესაბამისად პირობის დამატება დაჭirdება მათ შორის, რომელიც უფრო ნაკლებია. ანუ მეt x² - 11x + 30 მეტია 0-ზე. ეს კი მიიღება აი ესეთი სისტემა x² - 9x + 14 ნაკლებია ანტოლი 0-ზე და x2 - 11x + 30 მეტია 0-ზე. ამ უტოლობის ამონახსნებს გადავიტან აღერზებზე. პირველი უტოლობის შესაბამისი განტოლების ამონახსნებია ვიეტის თეორემით 2 და 7. და მეორ და რადგან აკლებია ანტოლი, ამონახსთა სიმრავლე იქნება ფესვებს შორის, ხოლო მეორე უტოლობის შესაბამისი ანტოლების ამონახსნებია 5 და 6 და რადგან მეტიანოლზე ამონახსნი იქნება ფესვებს გარეთ. საბოლოო პასუხი კი ამ ორი სიმრავლის თანაკვეთა იქნება. ანუ 2-დან 5-ამდე, გაერთიანებული 6-დან 7-მდე. თან ու ჩვენ გვევალება ბოლონაბიჯი რო აქ ამოვარჩიოთ ნატურალური რიცხვები, ეს ამონახსნები, ეს ნატურალური რიცხვები ამシბრავლეში იქნება 2, 3, 4 და 7. მაშასადამე აქვს 4 ნატურალური ამონახსნი და მათ შორის რა თქმა უნდა ერთ-ერთი არის 3. ფთავაზობ დავალებას აქვს არის 6 ამოცანა ამოღებული ეროვნული გამოცდების ბილეთებიდან, კიდევ 5 ამოცანა გთხოვთ მოიფიქროთ და მოუყიდებላት. დღესაც ისათვის ვულეს იყო გმადლობთ ყურადღებისთვის შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე